მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მასპინძლებო, ძვირფასო სტუმრებო. მოგესალმებით და მოგილოცავთ მთიანი აჭარის ყველაზე გამორჩეულ სახალხო ზეიმს შუამთობას. მადლობა. დიახ, შუამთობა ეს არის ჩვენი კუთხის ძირძველი ადათ-წესების, მთის სიწმინდის, ჩვენი ტრადიციების სანახაობრივად ქცევის დღესასწაული. დიახ, შუამთობა უძველესი ქართული ტრადიციული სახალხო დღესასწაულია, რომელიც საზაფხულო იალაღებზე სეზონის შუა პერიოდში აგვისტოს თვის პირველ კვირას აღინიშნება. აჭარელი კაცი ყოველთვის იდგა ქვეყნისა და ერის სამსახურში და დედა სამშობლოს სიყვარულში ჩაუმქრალი სანთელივით იწვოდა. ასეა დღესაც. აქ ჩვენთან მთაში განსაკუთრებული რუდუნებით და სიფაქიზით იცავენ ადათ-წესებს, ერისა და კუთხისთვის დამახასიათებელ ტრადიციებს. აქ სტუმარს ყოველთვის დიდი სიხარულითა და სიყვარულით ეგებებიან. ეხლა კი შუამთობის სახალხო დღესასწაულს სიტყვით მოგვილოცავს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ბატონი სულხან თამაზაშვილი. მოგესალმებით. გილოცავთ შუამთობის დღესასწაულს. ბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო მინისტრებო, ქალბატონო მინისტრო, მოწვეულო სტუმრობო, მთავრობის წარმომადგენლებო, სასულიერო პირებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ, რომ ჩამობრძანდით ბეშუმში და მოგვეცით შესაძლებლობა ერთად შევხვდეთ ამ საზეიმო სახალხო დღესასწაულს. ჩემთვის არის სიამაყე და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რადგან დღეს წელს პირველად მომეცა შესაძლებლობა ამ სახალხო დღესასწაულზე მოგმართოთ სიტყვით და გავატაროთ თქვენთან ეს დაუვიწყარი დღე, ჩვენი სახალხო ზეიმი. დიდი ბედნიერებაა, დღეს ამდენი ადამიანი მოვიდა აქ. ეს იმის დასტურია, რომ ჩვენ შევძელით და მოვახერხეთ და გადავარჩინეთ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი ტრადიციები. ეს სწორედ თქვენი დამსახურებაა და ამისათვის მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მე არაერთხელ მithქვამს, რომ ჩემი და ჩვენი გუნდის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს სწორედ მაღალმთიანი აჭარის განვითარება ახალი ინფრასტრუქტურული პროექტებით, ტურისტული პოტენციალის მაქსიმალურად გამოყენებით და ათვისებით ჩვენ შევძლებთ და მოვახერხებთ მაღალმთიან რეგიონში შეწყდება მიგრაცია, რაც მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ჩვენი რეგიონის, ჩვენი მაღალმთიანი აჭარის განვითარებას. აუცილებლად მინდა ავღნიშნო ჩვენი საამაყო მემთეულობის მნიშვნელოვანი როლი. მათი თავდაუზოგავი შრომით და საოცარი ენერგიით მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ ჩვენი ბარის მხარდაჭერასა და განვითარებაში. მინდა კიდევ ერთხელ გულწრფელი მადლობა გადაუხადო დიდი სიყვარულით. ჩემ მთავარ მიზანს წარმოადგენს ის კეთილდღეობები და შესაძლებლობები, რაც იქმნება ჩვენს აჭარაში, მაქსიმალურად თანაბრად გადავანაწილოთ ჩვენი მოსახლეობაზე. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა და ამას ერთობლივად შევძლებთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და გილოცავთ ამ სახალხო დღესასწაულს. ბედნიერი ვარ ძალიან, რომ ამდენი ვართ და ახალგაზრდებს განსაკუთრებით მინდა მადლობა უთხრა, რომ მობრძანდა და ჩვენთან ერთად არიან. მადლობა. მადლობა ბატონ სულხანს. ეხლა კი საქართველოს პრეზიდენტი ბატონი მიხეილ ყაველაშვილი. მოგესალმებით, მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრს, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარეს, მთავრობის წევრებს, აჭარის მთავრობის წევრებს, ჩვენს სასულიერო პირებს, ჩვენს უხუცესებს და ჩემს ზემო აჭარლებს განსაკუთრებით და ძალიან ბევრი სტუმარია და ძალიან სასიხარულოა აქ ყოფნა. გილოცავთ შუამთობას, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია დღეს თქვენთან ერთად აქ ყოფნა, ეს მართლაც გამორჩეული სახალხო დღესასწაული. საუკუნეებია ინარჩუნებს ჩვენი უძვირფასესი ხალხი, ზემო აჭარლები და ერთ-ერთი გამორჩეულია საქართველოში. მართლაც საამაყოა, მართლაც. მნიშვნელოვანი დღესასწაულია, იმიტომ რომ აქ ერთიანდება მთა და ბარი. აქ ვხედავ მე უხუცესებთან ერთად ძალიან ბევრ ახალგაზრდას. სწორედ ეს არის ტრადიციის გაგრძელება. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველო არასდროს არ გადაშენდება. ეს არის მაგალითი სწორედ შუამთობა, დიახ. შუამთობა არის აი პატარა მაგალითი თუ როგორი უნდა იყოს საქართველო, როგორ უნდა გადაეცემოდეს ტრადიციები, ღირებულებები, სიყვარული, სიხარული მომავალ თაობას. ეს შერწყმა არის სწორედ აქ წარმოდგენილი და ძალიან მახარებს, რომ დღეს თქვენთან ერთად ვარ. მართლაც უნიკალური დღესასწაული. ძვირფასია ყველასთვის მინდა რომ ჩვენ ხელისუფლებამ, მე როგორც პრეზიდენტმა გახარებული ვარ და მინდა რომ ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ ეს იყოს გადამდები მთელი საქართველოსთვის. რასაც აქ ვხედავ მე აი ამ დიდ სიხარულს, ეს იყოს გადამდები მთელი საქართველოსთვის. და რა არის ჩვენი ვალი? ჩვენი ვალია, რომ სწორედ ესეთი დღესასწაულები შეუნარჩუნოთ ჩვენს მომავალ თაობას, რომ იცოდნენ საიდან მოვდივართ, რას ნიშნავს ქართველობა, რას ნიშნავს ჩვენი ტრადიციები, რას ნიშნავს ჩვენი სტუმართმასპინძლობა. და სწორედ ამისთვის არსებობდნენ ჩვენი ძლიერი წინაპრები, რომ აქამდე მოიტანეს ეს სიყვარული, რომელიც ესეთი გადამდებია და ესეთი მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენთაგანისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ და მინდა რომ წარმატებული და გახარებული იყოს ზემო აჭარა და მთელი საქართველო. უფალი გფარავდეს და გამარჯვებული იყოს საქართველო. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო პრეზიდენტო. ეხლა კი სცენაზე ვთხოვთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი კობახიძეს. მოგესალმებით ყველას, მივესალმები საქართველოს პრეზიდენტს, მივესალმები აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს, მივესალმები უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს, მივესალმები ბატონ ანზორს, რეგიონის დეპუტატს, პარლამენტის წევრს, მივესალმები მინისტრებს, პარლამენტის წევრებს, მივესალმები მეუფეს, მივესალმები დასავლეთ საქართველოს მუფტს, მივესალმები ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს და რაც მთავარია, მოგესალმებით თქვენ ზემო აჭარელებს დიდი სიყვარულით და დიდი სითბოთი. არაფერი ისე არ ინახავს ქართულ სულს და ქართულ ტრადიციებს, როგორც ქართული მთა და ამ კუთხით გამორჩეულია მაღალმთიანი აჭარა და ეს არის, რა თქმა უნდა, თქვენი დამსახურება, თითოეული თქვენგანის დამსახურება ყოველ ჯერზე, როდესაც ჩამოდიხარ ზემო აჭარაში, ყოველ ჯერზე გაოცებს ის თავისი ბუნების განსაკუთრებული სილამაზით. მაგრამ ყველაზე გასაოცარი რაც არის, ეს არის ის განსაკუთრებული სითბო, რომელსაც აქაური მოსახლეობა გიზიარებს ყოველ ჩამოსვლაზე, განსაკუთრებული სტუმართმასპინძლობა, რითაც გამოირჩევა ეს ხალხი და ამისათვის თქვენ კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მე ძალიან მიხარია, რომ გრძელდება ეს ტრადიცია, ყველა ერთად ვიკრიბებით შუამთობის დღესასწაულზე. ეს დღესასწაული აერთიანებს მთას და ბარს, ერთს და ბერს, ყველას ერთად გვაერთიანებს და ყველა ერთად ვზეიმობთ ამ არაჩვეულებრივ დღესასწაულს, რომელიც არის იმ ტრადიციების გამოძახილი, რომელიც ზოგადად საუკეთესოდ არის წარმოდგენილი ამ მხარეში. ყველას მინდა მოგილოცოთ კიდევ ერთხელ დღევანდელი დღე და მინდა ყველას გისურვოთ წარმატებები, ყველაფერი საუკეთესო და მინდა ქართულ მთას და მაღალმთიან აჭარას უსურვო გაძლიერება, მინდა თითოეულ თქვენგანს გისურვოთ კეთილდღეობა. დიდი მადლობა.